სული წელი 2013 დიდად არ გამოირჩეოდა კონცერტებით და გადავწყვიტეთ ეს წელი დაგვეწყო აქტიურად. მთელი იანვარი ემზადებოდით და თებერვალი დავიწყეს ამ კონცერტით. დღეს 7 თებერვალია, დავარქვით მწვანე პარასკევი. ეს იყო ჯგუფ Evergreen-ის დაბრუნების დღე, სცენაზე დაბრუნების დღე, დიდხნიანი პაუზა ჰქონდა. გავაცანეთ ხალხს ბევრი ახალი სიმღერა ჩვენი საკუთარი, ახალი ქოვერები. მზადვართ ბრძოლისთვის და ყველაფრისთვის, რაც მუსიკას სჭირდება. შვენიერი საღამო იყო, ჩემი მეგობრები არიან, 4 წელია უკვე ერთმანეთს ვიცნობთ, ეს ჯგუფიც მაგ პერიოდში შეიქმნა და რა ვიცი, მაგიდან ერთად მოვდივართ, მათ მუსიკების შექმნისას მათ გვერდში ვიყავი, ოღონდ უსმენდი მხოლოდ და რა ვიცი, მე მგონი ყველა კმაყოფილი იყო, ვინც აქ იყო.